კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს ობიექტივის დილა გახლავთ, მედია კავშირი ობიექტივის ღია ეთერში, მე შორნეთ ჭაურელი ვარ და როგორც მოგახსენეთ, ირაკლი თედორაძეც შემოგვერთდა ამასობაში. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი, საინტერესო ყოველი პარასკევი დღე მე დარწმუნებული ვარ, მაშინ როდესაც თქვენ განიხილავთ ასოცირების ხელშეკრულებაში ჩადებულ გარკვეულ პუნქტებს, ხოლმე ასე ვუთხარი მაყურებელს ყოველ შემთხვევაში იცის, სანამ მე შემოვიჭრებოდი, ასე ვთქვათ, შენს და მერაბის იმაში, რა ქვია, გადაცემაში, სავსებით ორგანო ხო? კი, ასია ნამდვილად. მე მოხარული ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას ვღებულობ თქვენიდან. მაყურებელს უთხრათ, რომ წინა გადაცემის დროს ვსაუბრობდით საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით, ასევე ყურადღება გავამახვილეთ ეკონომიკური თანამშრომლობის კუთხით და ჩვენ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, განვარცოთ თუ თქვენი სურვილია ეს და დავამატოთ ასევე მრეწველობის ხელშეწყობა, ახალი ბაზრების მოძიება, რა იგულისხმება ყოველ შემთხვევაში ამ ყველაფერში, როგორ შეიძლება რომ მოუყაროთ აი ამ ყოველივეს თავი, თუმცა თავდაპირველად მინდა ერთ-ერთ საკითხზე გავამახვილოთ ყურადღება, სანამ ესეთ საქმიან ამპლუას მივდგებით და ჩავერთვებით. ესე იგი, უხამსი კომენტარები, მიშტერება, სტვენა, ტელეფონის ნომრის ან შეხვედრის დაჟინებით მოთხოვნა დასჯადი გახდება. ეს ინფორმაცია თქვენთვის ცნობილი, იმიტომ რომ როდესაც მობრძანდით ობიექტივში, რადგანაც იყო ასეთი საუბარი, რომ მე ხა შევეცდები დიდად არ შემოგხედოთ, რადგან ვიცით რომ ატაცებული სიტყვები და მოსაზრება იყო უკვე საზოგადოებაში. როგორია თქვენი პოზიცია და სანამ პოზიცია სიტყვით მე მინდა კიდევ ერთხელ განვმარტო მაყურებელს, მოქალაქეთა და არასამთავრობო ორგანიზაციათა პეტიცია ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა განიხილა ეს ყოველივე განცხადების ავტორების მთავარი მოთხოვნა სექსუალური შევიწროვება კანონით აიკრძალოს და დასჯად ქმედებად განიხილოს. პეტიციას 1000 მოქალაქე აწერს ხელს. პეტიციის ავტორთა განცხადებით პარლამენტმა დაუყოვნებლივ უნდა განახორციელოს ცვლილებები შრომის კოდექსსა და ადმინისტრაციულ სამართალდამხმართა კოდექსში და სექსუალური შევიწროვება აიკრძალოს როგორც დასაქმების ადგილზე, ისე საჯარო სივრცეში და ბოლოს. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა პარლამენტში წარდგენილი პეტიციის განხილვა მიზანშეწონილად ჩათვალა და შემდგომი მსჯელობისათვის გენდერულ საბჭოს გადაუგზავნა. რამდენად რეალურად მიგაჩნიათ თქვენ აი ეს ახალი ინიციატივა, რომელიც ასე ვთქვათ განხილვის პროცესშია და გენდერულ საბჭოსაც კი გადაეგზავნა უკვე. რა სიტყვით თქვენ? შეიძლება ითქვას თუ არა რაღაც ღიმილის მომგვრელია თუ არა სერიოზულია და რატომაც არა ეს სრულეში ნამდვილად რომ უნდა მოვიდეს. კი ბატონო, შეგა მე ორიოდე წამეთ შესახალს გავაკეთებ, მივესალმები ჩვენს ეროვნულ მსმენელს, მივესალმები ასე ვთქვათ მაყურებელს, რომელიც თვალსადევნებს და გადაცემების შემდგომ ხშირად გვირეკავენ სხვადასხვა საკითხებით, პრობლემებით. რისთვისაც დიდი მადლობა, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ვთქვათ ხილვადი არის პრობლემები, რაც საზოგადოებაში წარმოიქმნება და ეხლა რაც შეეხება თქვენს კითხვას, ჩემთვის მაგალითად ძალიან რთულია ამ საკითხზე ვისაუბრო სრული სერიოზულობით და ვთქვა, რომ ეხლა მე მოგაწოდებთ იურისტის აზრს, იმიტომ რომ ეს არის აბსურდული კანონი. ეს არის ესე ვთქვათ დაბალი ტექნიკა სამართლებრივი, რომელიც თუნდაც პეტიციის ვთქვათ შემდგენელებმა გააკეთეს და მოდით ესე ავიღოთ. არასამთავრობო ორგანიზაციები არ ნიშნავს, რომ ისინი არიან დაკომპლექტებული კვალიფიციური იურისტებით, კვალიფიციური ეკონომისტებით და ასე შემდეგ. მე ყველას არ გულისხმობ, ხო? მე მინდა მოუწოდო ყველას კიდევ ერთხელ, რომ ზოგადად არსებობს კვლევის მეთოდები. და არსებობს ზოგადად, ესე ვთქვათ, რაიმე პროექტის შეფასების და მისის ზეგავლენის შეფასების ტექნიკები, მე გულისხმობ, ესე ვთქვათ, რეგულაციების შემდგომი შეფასების და ზეგავლენის შეფასების ტექნიკებს, ხო? მხოლოდ გრანტი არ განსაზღვრავს, ან ესე ვთქვათ, წამოშობილი იდეა არ განსაზღვრავს, თუ თქვენ რაღაც სიახლე ან ინოვაცია შემოიტანეთ მეცნიერებაში. როდესაც ზოგადად კვალიფიციური სპეციალისტი მუშაობს რაიმე თემატიკაზე, ის პირველ რიგში იკვლევს ბექგრაუნდს, ის პირველ რიგში იკვლევს საზოგადოებაში არსებულ, ისე ვთქვათ, პრობლემატიკას და მისი თემატიკა, რომელთაც ის გამოდის ინიციატივით, უნდა იყოს აქტუალური, ადეკვატური და უნდა თავაზობდეს რაიმე პრობლემის გადაჭრას. ახლა როგორ წარმოგიდგენიათ სისხლის სამართლის კოდექსში აქამდე არ იყო სექსუალური ტიპის დანაშაულებზე, ესე ვთქვათ, მუხლები, მიძღვნილი და გაუპატიურება, სექსუალური ძალადობა, გარყვნილი მოქმედება, არასრულ წლების ჩართვა სექსუალურ, ესე ვთქვათ, მოქმედებაში, პორნო ინდუსტრია და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი სისხლის სამართალში ისედაც დასჯადი იყო. უკაცრავად, მაგრამ როგორ წარმოგიდგენიათ სამართლებრივად განსაზღვრა დაჟინებული მზერა. აი, წარმოიდგინეთ მე რომ მაგალითად
მაკლია თვალს, ხო, სათვალეებს ხმარობ. ჩემთვის მაგალითად ნებისმიერი მზერა თუ ეს მიმართული არის 2 მეტრის იქით არის დაჟინებული, იმიტომ რომ როდესაც მიჭირს რაღაც საგნის აღქმა, მიწევს უფრო, ესე ვთქვათ, სკრუპულოზურად დავაკვირდე. არის ადამიანები, მაგალითად არა ორატორები, ხო, რომლებიც ცოტა აზროვნებენ და ესე ვთქვათ, მათ ქვეცნობიერში, ტვინში მიდის გარკვეული პროცესები, ისინი უფრო ესე ვთქვათ, მონოტონური მზერით გამოირჩევენ, იმიტომ რომ ამავდროულად თვლიან რაღაც შესაძლო მოდელებს, ვარიანტებს, ეკონომიკურ ფორმულებს და თან საუბრობენ, რა იქნება განსაზღვრელი დაჟინებული მზერის ან მიშტერების. ჯერ ეს ერთი რამდენად ესე ვთქვათ, უნდა დავაკნინო მე ქართული ენა, რომ ესეთი ტერმინოლოგიით დავწერო კანონი. ეს არის სირცხვილი. მე მესმის, ეხლა მეორე მომენტი ავიღოთ. ჩვენ LGBT საზოგადოებაზე ვიცახით, რომ აქვთ გამოხატვის თავისუფლების უფლება. დიახ. LGBT საზოგადოება, რომელიც ფუნდამენტური ოჯახის ცნებისთვის არის გარყვნილების მაგალითი. თითოეული ადამიანი გადაწყვეტს მისთვის ეს რა არის. მაგრამ მე ვსაუბრობ ფუნდამენტური ოჯახი, ასე ვთქვათ, დედა, მამა, შვილი. რაზეც იდგა სამყარო და გამრავლდით ხო, აქამდე მოვედით LGBT საზოგადოება რო ყოფილიყო და ჩვენ ყველანი ყოფილიყავით, ასე ვთქვათ, ერთგვაროვანსქესიანი ქორწინების პროპაგანდისტები და მიმდევრები, ჩვენ ვერ გამრავლდებოდით, ხო? იმიტომ რომ ხელოვნური განაყოფიერება მაშინ არ არსებობდა. ეს ცალკე პრობლემაა, ხო? რა წარმოიშვა ეს და გააქტიურდა. ეხლა წარმოვიდგინოთ ესეთი რამ. თუ ამ გარყვნილებასაც აქვს თავის გამოხატვის უფლება და ეს კონსტიტუციით მინიჭებულია. როგორ გონიათ, რაინდ მამაკაცს, კეკლუც გოგონას არ აქვს უფლება, რომ გამოხატოს მისი სიმპათია? ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში ამ ყველაფერს ბოჭავენ და ცდილობენ რაღაც გარკვეულ ჩაჭრაში. კი ბატონო, კიდევ ერთხელ ვიტყვი, თუ ადამიანი მაგალითად თქვენ და მე გამოხატავს ყურადღებას და ეს იქნება დაუშვებელი, ამორალური, ამისთვის სისხლის სამართლის კოდექსში გათვალისწინებულია გარკვეული სასჯელები, ხო? მაგრამ ახლა ერთხელ გთხოვათ დაუშვათ კოლეგამ შორენა თუ შეიძლება დაგპატიჟოთ დაუშვათ კაფეში. ნუ მე არ ვიცი ხო თქვენი ოჯახური სტატუსი, მაგრამ ჩავთვალოთ, რომ თქვენ არ ყავთ ოჯახი ამ შემთხვევაში, ხართ აქტიური მოქალაქე და გსურთ რა ურთიერთობები, ხო? და ნუ კეკლუცობის თემა არის, რომ პირველადვე არ დათანხმდეთ, ხო? ეხლა ქალბატონსაც აქვს თავისი, ასე ვთქვათ, ტექნიკები, ფსიქოლოგიური მომენტი, ხო? შეიძლება იმ მომენტში მეორეჯერ თხოვნა უკვე რატომ უნდა იყოს დასჯადი. ხო, აი ეს ძალიან საინტერესოა, ნამდვილად ძალიან საინტერესო კითხვებს ავთ. ირაკლი, მაყურებელი გვირეკავს, მოვისმინოთ მისი პოზიცია რა არის და შემდგომ დაუბრუნდეთ იგივე საკითხს. მოგესალმებით დილომშვიდობისა. მოგესალმებით, ხალბატონო შავლინა, მივესალმებით თქვენ სტუმარს. ძალიან კარგი გადაცემები გააქვთ, მაგრამ იქნება სოფლის მეურნეობის მუშაკთათვისაც დაგეგმოთ გადაცემები დილდილობით, რომ მოვიდეს აგრონომი და ახსნას რა სამუშაოები შეიძლება შესრულდეს სოფელში. ეს უფრო წაადგება ხალხს, ვიდრე ამერიკიდან მოსული ბრძანებების გაშუქება. მადლობთ. მადლობა, აუცილებლად გავითვალისწინებთ, საინტერესო იყო თქვენი ინიციატივაც. კი ბატონო, მე ახლა ბატონს მინდა უპასუხო, რომ რაღაც შეურაცხყოფად გაიჟღერა ბოლო წინადადებამ თქვენი მხრიდან ამერიკიდან შესრულებული ბრძანების გაშუქება, აი ეს შეგიძლიათ აკადროთ ცოტა იმ ადამიანს, ვინც ამას აკეთებს. არავის ბრძანება არ გამიშუქებია ცხოვრებაში და არასდროს ესე ვთქვათ ვინმეს ინტერესის გამო მე ტელევიზიაში არ მოვსულარ და შეიძლება პირადად თქვენზე არ არის. არა, ჩვენ გადაცემას მივუძღვნა, რომ კარგი გადაცემები გაქვთო და ჯობდა დაგეთმოთ სოფლის მეურნეობისთვის, ვიდრე ამერიკიდან მოსული ბრძანებების გაშუქებისთვისო. ესე ვთქვათ, თუ შეიძლება რომ შეარჩიოთ ხოლმე ტერმინოლოგია, იმიტომ რომ ამერიკის არ არის ჯერ ერთი ასოცირების ხელშეკრულება და მეორე თუ თქვენ თვითონაც წაიკითხავთ ასოცირების ხელშეკრულებას, მიხვდებით რომ იქ იმდენად კარგად არის გაწერილი სახელმწიფოს ვალდებულება, რაც დღეს არ სრულდება, რომ ზუსტად ევროპა მიზრუნდა თქვენზე და იქ არ წერია, რომ LGBT თემი დაუშვა და სხვადასხვა ეს გარყვნილების პროპაგანდა უნდა იყოს საქართველოში დაშვებული. თვითონ ევროპა არ უშვებს ამას და ესე ვთქვათ, ანტი-LGBT ფონდები და ორგანიზაციები მილიონობით ბიუჯეტს ხარჯავენ თავის ქვეყნებში, რომ ეს პროპაგანდა არ არსებობდეს და შეინარჩუნონ ფუნდამენტალური ცნებები და ფასეულობები. ჩვენ თვითონ უნდა მოვთხოვოთ ჩვენი მოქალაქეებს და საზოგადოების ნაწილს, რომელიც $20,000 გრანტის და სხვა დანარჩენი მილიონი გრანტის გამო ირჩევს გარკვეულ გზას. როდესაც შეეძლო აერჩია მეორე ბანაკი და იქიდანაც მიიღო გრანტი, ეს თითოეული ადამიანის ფასეულობის საკითხია. ასე რომ ძალიან გთხოვთ
დიახ, გასაგებია. ბატონო ირაკლი, ასევე თქვენ როდესაც საუბრობდით თავდაპირველად აი ამ საკითხის ახალ ინიციატივას რომ განვიხილავდით, თქვენ თვითონვე თქვით რომ კი, მაგრამ ახლა რატომ არის აქტუალური საკითხი აქამდე არ იყო ეს ყველაფერი? არ ხდებოდა სექსუალური ძალადობა და ასე ხდება სექსუალური ძალადობები, ოღონ ძალადობა საზოგადოებამ არ გაიგოს, ესე ვთქვათ, სისხლის სამართლის დანაშაულებრივი ქმედებით, ხო, გაუპატიურება, სექსუალური მოქმედება, ესე ვთქვათ, არასრულწლოვანთან დამყარება და ასე შემდეგ. დღესდღეობით ამერიკულ კულტურაში სექსუალურ ძალადობას შეიძლება მოიაზრებოდეს თუნდაც აი უხამსი კომენტარი, ხო, რომელიც შეიძლება, კი ბატონო, უხამსი კომენტარი მისაღებია და ადმინისტრაციული წესით უნდა ისჯებოდეს და ეს შეიძლებოდა სხვა სისხლის სამართლის, ესე ვთქვათ, დანაშაულში გასულიყო. იცით რა არის? ზოგადად ღიმილმაც შეიძლება ადამიანის შეურაცხყოფას გააჩნია როგორ აკეთებთ ამას. მეორე მომენტი არის ქალბატონი რამდენად არის თვითონ პროვოკატორი აი ამ მოქმედების. ჩვენ თუ ვითხოვთ რომ მამაკაცმა მოთოკოს ესე ვთქვათ მისი მამაკაცური საწყისები არ გამოხატოს სიმპათია, მეორე მომენტია ხო ამ დროს ქალბატონები ამბობენ რომ მე მაქვს გამოხატვის თავისუფლება და მას შეუძლია ესე ვთქვათ პროვოკაციულად ჩაცმულმა ან მოქმედებით მამაკაცს აიძულოს ესეთი რამ გააკეთოს. ფაქტობრივად ეს ახალი ინიციატივა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, მხოლოდ მამაკაცებისთვის არის. ეს არის ზუსტად შეკვეთილი თემა და ალბათ NGO-ებმა, რომელმაც ამ ეს პეტიცია მოითხოვეს, არის ქალთა უფლებათა დამცველი. მე ვეთანხმები, რომ ქალზე ძალადობა არის სირცხვილი და დასაგმობი და ნებისმიერი ესე ვთქვათ მამაკაცი, რომელსაც აქვს ამბიცია, რომ ის მამაკაცია შინაგანად, რა ვიცი, სულიერად, საწყისებით ესეთი მოქმედება ისედაც არ უნდა იჯდეს ესე ვთქვათ მის ტექნიკურ არსენალში, ესე ავიღოთ და შეიარაღებაში, მაგრამ სხვა დანარჩენი ტექნოლოგია რომელიც გამოყენება ეს სიცილის და აბსურდის მომგვრელი, იმიტომ რომ მათ წერი ასევე შეხება. აი რა განესაზღვრება შეხება? დღეს ჩვენ ერთმანეთს მივესალმეთ, ხო? დიახ, მასია. შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ჩვენ დავარღვიეთ მომავალი პოტენციური კანონი. ალბათ კი ბატონო, შეხება არ არის ხელშემორტმევა? თუ აქ იგულისხმება კანონში, რომ თუ ქალბატონმა არ გამოგიწიათ ხელი ჩამოსართმელად პირველად, ეს რა გამოდის, იცით, რომ მამაკაცი უნდა დაკნინდეს, უნდა დაივიწყოს ყოველგვარი ჯენტლმენური, ესე ვთქვათ, აი, ხო, ძალიან მოგწონთ მამაკაცის ერთ-ერთი ეპითეტი, შესამკობი არის ჯენტლმენი, ხო? მამაკაცი უნდა წამოდგეს, როდესაც დაუშვათ ქალბატონის შემოწმების ოჯახში, თუ ახურავს თავს, მოიხადოს, ადგილი დაუთმოს, მიესალმოს პირველი, აქ აი როგორ გამოდის იცით რომ ქალთა თემით ცდილობს აი ამ კანონით რაღაცნაირად მამაკაცი მეორე ხარისხოვან ფიგურად აქციოს თუ აი ვერ მივხვდი ამ კანონის შინაარს და მეორე ვერ ხვდები რას. როდესაც ჩვენ ვიღებთ რაიმე კანონ პროექტს ან რეფორმას, ევროკავშირში არის დანერგილი პრაქტიკა, გერმანიის თანამშრომლობის საზოგადოება ამას აქტიურად ხელს უწყობს და ატრენინგებს თავს, მეც რამოდენიმე ესე ვთქვათ კვირიანი მასწავლება გავიარე, რომ თითეული კანონი ან რეფორმა უნდა გადიოდეს ზეგავლენის შეფასების ანალიზს. აი რა ზეგავლენა ექნება, თუნდაც საპენსიო რეფორმა. არ ვეთანხმები საპენსიო რეფორმის ესეთ ფორმულირებას. ანუ როგორ ფორმულირებას მოდი შეგვიძლია ესეთ განკარგოთ. აი თუნდაც მოდით ესე ავიღოთ, ჩვენ დღესდღეობით მოჩვენებითად საუბრობთ რაღაც უფლებებზე და ამის საპირისპიროდ ჩვენ ვაკეთებთ და ვიღებთ ისეთ კანონებს, რომელიც დაუშვათ საზოგადოების სუსტ ნაწილს უზღუდავს ამ გამოხატვის თავისუფლებას, ხოლო ძლიერი უფრო მონოპოლიზირდება და გადადის დომინიონის, ესე ვთქვათ, მონათმფლობელის პოზიციაში. არ შეიძლება ესეთი რამ. ჯერ ერთი ეს კანონი ჩემთვის პირადად ძალიან ბევრი იურისტისთვის მიუღებელი არა, ვისაც ვესაუბრე, არის ანტიკონსტიტუციური. 95 მუხლის მიმართებაში, ხო? Liberty Act-ს რასაც ეძახის საზოგადოება. თითქოს ამ ახალმა რეფორმამ წარმოშვა ახალი ტიპის გადასახადი ოღონ ირიბად. დამსაქმებელს ჩვენი დასაქმება გაუძვირდა 4%-ით. ჩვენ 24-26% უნდა გადავიხადოთ უკვე ჩვენი ხელფასის. რატომ თუ რეფორმა იყო მიდრეკილი ადამიანის უფლებების დაცვაზე, ღირსეულ პენსიაზე, აი, კითხვის დასმაც კი არაკორექტულია, როდესაც ჩვენ ვეკითხებით სოციალურ სიდუხჭირეში ყოფ ადამიანს სურს თუ არა მას უზრუნველყოფილი საპენსიო ასაკი. რა თქმა უნდა, ყველას სურს. და თქვენ მე მაძლევთ გარანტიას იმისას, რომ ეს საპენსიო რეფორმა ამ ფორმით მომცემს 30 წლის მერე შედეგს. გავითვალისწინოთ პორტუგალიის მაგალითი, სხვა ბევრი, ესე ვთქვათ, სამხრეთ ევროპა, ხო, პოსტსაბჭოთა კავშირის საერთო აღარგულისხმობ ქვეყნებს. ყველგან ეს ფონდები ჩამოიშალა.
კი სხვა შორის ამის პრეცედენტს უშვებენ აქაც საქართველოში, რა თქმა უნდა, არის გაკოტრებაუნარიანი ფონდი თავისი სამართლებრივი იურიდიული ფორმით და სადაზღვეო სისტემა არ არის ადაპტირებული. თითეული ეს გადასახადი მე უნდა შემეძლოს ჩემს მიერ გადახდილი თანხების მართვა, ადმინისტრირება. მე უნდა მეკითხებოდნენ, სად დააბანდებს საპენსიო ფონდი ჩემ თანხას. კი ბატონო, გასაგებია ჩაიდო პრინციპი კეთილგონივრული ინვესტირების, ესე ვთქვათ, საწყისები. მაგრამ თითეული ეკონომისტისთვის, ახლა კიდე 3 ეკონომისტი რო დავსვათ, ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ საქართველოს სოფლის მეურნეობაზე და თითოეულ ჩვენთაგანს გქონდეს სხვადასხვა ხედვა. და ყველა იქნება გამყარებული როგორც თეორიით, ისე ფორმულით, ისე კვლევით. ხო, იმიტომ რომ ყველა ინდივიდუალურად რა თქმა უნდა, ყველას აქვს თავისი ხედვა და ეკონომიკაში არსებობს მილიონი სკოლა, რომელიც გვაძლევს შედეგზე გასვლის სხვადასხვა მეთოდებს, ხერხებს და ამოცანების საშუალებით, ხო? აი, რომელი იქნება კეთილგონივრული, როგორ გამსაზღვრა? აი, ესეთი ბუნდოვანი ტერმინოლოგია კანონში, რომელიც ეხება უმნიშვნელოვანეს სფეროს საზოგადოების, ხო, უზრუნველყოფილ პენსიას, როგორც მათ ეს დაარქვეს საპენსიო ასაკს, არის ცოტა, ესე ვთქვათ, უპასუხისმგებლო. აი, ამ კანონზე ზუსტად უნდა ჩატარებული იყოს რეგულაციების ზეგავლენის ანალიზი. თან გარდა ამისა, ასევე საინტერესოა, რა რაოდენობა იქნება ის თანამატი, რომელსაც მიიღებს ესათვის პენსიონერი, ეს სტაჟის მიხედვით იქნება, ვთქვათ, განსაზღვრული. დანამატზე არ არის, ჩვენ იქ ვრიცხავთ პროცენტს, ჩვენი ხელფასის, ეს პროცენტის შემდეგ ფონდს აქვს უფლება დააბანდოს სხვადასხვა ბირჟებზე, საინვესტიციო პროექტებში და იქიდან მიღებული დივიდენდები. თუმცა ეს მიღებული დივიდენდი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, არც თუ ისე მაღალი მაჩვენებლის არ უნდა იყოს. ნუ, რა თქმა უნდა, არ იქნება მაღალი მაჩვენებლის, აქ უფრო იქნება დაგროვებად. ეხლა მე და თქვენ თუ დავიწყოთ, მე 30 წლის ვარ, 31-ის 10 წლის შემდეგ 61, ესე ვთქვათ 34 წლის შემდეგ, რასაც მე დავაგროვებ ამ ფონდში და პლუს დაერიცხება პროცენტები ის იქნება, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მე შინაგანი წმენა არ გამაჩნია, რომ 30 წლის შემდგომ ეს ფონდი იქნება ცოცხალი და დაუშვათ არ მოვივლით ჩვენ 1-5-6 ადამიანის კასკადს, რომელიც გასამართლებული იქნება თანხების არაკეთილსინდისიერი და არაგორნივრული დაბანდებისთვის. კი, რა თქმა უნდა, ალბათ ძალიან რთული იქნება. აუცილებელია ამოქმედეს სადაზღვეო სისტემა ამ დეპოზიტების, ეს უნდა იყოს ტრანსპარენტული და თითოეულ ჩვენთაგანს უნდა გქონდეს წვდომა და ანგარიშვალდებული უნდა იყოს ფონდი თუ სად დაიხარჯა ჩვენი პენსია, სად მიდის ეს თქვა ჩვენი გადარიცხული თანხა რა პროექტში. უნდა დააწყოს, ვისი მხრიდან უნდა იქნას უპროტესტი დასრულება. დღესდღეობით ფონდი არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რაც ნიშნავს, რომ მას განაგებს სახელმწიფო, გამომდინარე აქედან კეთილი ინებოს სახელმწიფომ და დააზღვროს. მეორე მომენტია საერთოდ და მე მიკვირს, რატო ის ორგანიზაციები, რომლებიც მოითხოვდნენ ესე ვთქვათ Liberty Act-ის გაუქმებას, ბიზნესს იცავენ, ხო? რატო დღეს არავინ არ საუბრობს, რომ ეს რეფორმა აწვება ბიზნესს? რატომ თვლით თქვენ ასე იქნება 20% პლუს 2%. კი ბატონო, შეიძლება ეს არ დააწვეს პატარა შპს-ს ან საცხობს, რომელიც ესე ვთქვათ მცირე რაოდენობა ყავს, მაგრამ წარმოვიდგინოთ ახლა დიდი კომპანია, სადაც მუშაობს 200, 300 და მეტი ადამიანი. და ხელფასი არის მაგალითად 2000 ლარი. 2000-ის 2% რამდენია და გადაამრავლეთ 200. ეს არის დამატებითი ხარჯი ბიზნესისთვის. მეორე, რატომ არ მოხდა მაგალითად თუ ჩვენ საუბრობთ, რომ სახელმწიფო კეთილგონივრულია, ის ცდილობს საზოგადოებას შეუნარჩუნოს უზრუნველყოფილი პენსია, გამოასწოროს სოციალური ფონდი, რატომ არ მოხდა 20%-დან საშემოსავლოს 20%-დან ფორმირება? უკვე რომელსაც ჩვენ ვიხდით. რატო დაემატა 20%-ს ეს გადასახადი და ირიბად დაიღვა, მე ვაპირებ მაგალითად თუ აი მიმართვას გავაკეთებ თქვენი ტელევიზიით, თუ ვთქვათ რამოდენიმე არასამთავრობო იქნება თუ სპეციალისტი ექნება სურვილი, მე მინდა საკონსტიტუციო სარჩელი უბრალოდ ინტერესის გამო შევამოწმო, არის თუ არა ახალი რეფორმა, კანონპროექტი კონსტიტუციური. გამომდინარე 99 მუხლიდან. თორე ეს არის ირიბად ახალი გადასახადი. გასაგებია რომ ეს არის ტრანსფორმირებული საშემოსავლო გადასახადი, მაგრამ მე საშემოსავლო გადასახადი საბოლოო ჯამში გამიწვირდა. ეს არ მომხდარა 20%-ის ფარგლებში, რომელსაც ისედაც უკვე იხდიდა ჩემი დამსაქმებელი.
2% მე უნდა დავამატოს 22% და 2% უნდა დავამატოს. ეხლა ასევე საინტერესო თქვენი პოზიცია და ამით უკვე ამ ნაწილს დავასრულოთ პენსიებთან დაკავშირებით ინფორმაციის ასე ვთქვათ მიწოდება მაყურებელთან, რადგან უკვე ამოწურულია ვფიქრობ 20 ლარით მოიმატებს 2019 წლიდან პენსია. 2018 წელს არც ერთი თეთრით. ყოველ შემთხვევაში ამაზე ღიად საუბრობენ. 20 ლარი. იმდენად აღფრთოვანებული ვარ და გახარებული ხო მეთქობა. წარმოიდგინეთ. ვერ პოულობ ადგილს თუ სადგანავთავსო ეს სიხარული. რისი მომცემია? რამდენი არის ინფლაცია? 180 ლარი და 200 ლარი მე მგონი. უკაცრავად ინფლაცია რამდენი არის საქართველოში? 6%-იანი გვაქვს? ალბათ არა. გვაქვს თუ მეტი გვაქვს თვითონ? არ ვიცი, ვერ გეტყვი. მეტი, ბევრად მეტი არის ინფლაცია. და 20%-იანი ზრდა ხელფასის რომელიც 160 ლარია თუ 180 ლარია, ეს რა არის? არაფერიც არ არის, შენ წარმოიდგინე, თქვენ წარმოიდგინეთ. იმპოლზე, როდესაც ზვირდება პირველადი მოხმარების პროდუქტს თავი დავანებოთ კიდე, მოდით ესე ავიღოთ, რომ წყალზე და პურზე და ესე ვთქვათ სტალინგრადის დროს, რომ ესე ვთქვათ ერთი პატარა სუხარიკით გადარჩა ხალხი, ისე ვიცხოვრებთ და არ შევჭამთ საჭმელს, ვიშიმშილებთ. წამალი კომუნალური გადასახადი. მე არ გამოვრიცხავ, რომ სახელმწიფომ შემდგომ როგორი პოლიტიკა აირჩიოს, იცით რომ აი ვინც ვერ იხდით და ცხოვრობთ ვაკეში 4 ოთახიანში და ვერ იხდით კომუნალურებს, იმიტომ რომ უკვე პენსიონერი ხართ. მოდით გაყიდეთ და გადადით დიღომში და ეს მიეცით სახელმწიფო საბაზრო ფასად. რა კარგია. ბევრ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ესეთი მესიჯები სახელმწიფომ გააჟღერა. მე დღეს რა რეფორმებსაც ხედავ საქართველოში, აი ზუსტად პოსტსაბჭოთა ქვეყნების მაგალითია. ჩვენ არ მივდივართ ევროპული ან ამერიკული მაგალითით. როდესაც ჩვენ საპენსიო ფონდი უნდა მართოს ადამიანებმა, რომლის დროსაც მოხდა ესე ვთქვათ, პირველადი თანხების მითვისება, ინფლაციები და ასე შემდეგ, აი როგორ შეიძლება ჩვენ ვენდოთ ამ ვექტორს? ალბათ არ შეიძლება რომ ვენდოთ არაფრით, იმიტომ რომ არ არის თქვა ამისი რეალური სურათი, რომ დავინახოთ და ვენდოთ. ეს შეიძლება იყოს ერთადერთი ჩემი მოსაზრებით. მაყურებელს რა თქმა უნდა შეუძლია დაგვყოლოს რამოდენიმე წუთში ირაკლი თედორაძე კვლავ თქვენთან ერთად იქნებოდა, განვაგრძობთ რა თქმა უნდა საუბარს დროებით. უფასო პოლიტიკური რეკლამა ობიექტივის ეთერში. 12 ნოემბერს ოზურგეთი ირჩევს ბეგლარ სიორიძეს. ქართული ოცნება, ძლიერი თვითმმართველობა,
ძლიერი საქართველოსთვის. ფასიანი პოლიტიკური რეკლამა ობიექტივის ეთერში. როგორ უნდა ვიზრუნოთ ხალხის ჯანმრთელობას? ფასიანი კლინიკები, ფასიანი საავადმყოფოები, კერძო სადაზღვევო სისტემა. ეს ყველაფერი უნდა განვითარდეს. მაგრამ ამავდროულად ჩვენ უნდა მოვიცვათ მთელი საქართველო მუნიციპალური კლინიკებითა და მუნიციპალური საავადმყოფოებით, რომლებიც სრულიად უფასოდ და ყოველგვარი დაზღვევის გარეშე მოემსახურება მოსახლეობას. დავით თარხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. უფასო სოციალური რეკლამა ობიექტივის ეთერში. ფარცია დამოკიდებულიო შვილო, თურმე სახლი უნდა ჭამო. ძალიან ბევრჯერ ყოფილა რომ საკვების ფული არ მქონია, იმიტომ შვილო, ავანტყოფი ადამიანი ვარ, ავანტყოფი ადამიანი რას გავაკეთე? შემოსავალი არავის არაფერი არ გააჩნია, ტირის ხალხი დაიარეთ გენაცვალე მოსახლეობაში. ჩვენი მთავრობა უნდა გადადგეს. ვერ უკლავდებიან, ვერ შივრები იხოცება შვილო ქვეყანაზე ხალხი, როგორ შეიძლება ასე? ნახევრად შიერი ვარ, შაი დაპურსვამ, მეტი არაფერი ეს ამაქვს ახლა. განცხადება ყოველთვის მომივიდა ქულა ძალიან დიდი და არაფერი არ მომცეს. ეს თავრობა უნდა გადადგეს, ყვილებში გვაცხოვრებენ, ტყვილებში. სოციალური ბორჯომში ეგრე მითხრეს, ვიზუალურად გეტყობა რომ ხარ ინვალიდი, მაგრამ მომვლელი არ გჭირდება. დიდი არაფერი. მე ამ თავრობის იმედი არ მაქვს და მე ასეთი რა ვიცი რა ზრუნვა უნდა ვთქვა თუ რა უნდა ვთქვა, შეიძლება მე ეს პენსიაც მომიხსნან. თუ არ მეკუთვნის, მაგასაც მეტყვიან ცოტა ხანში ალბათ. განაცხადი დაწერილი ჰქონდა, მოვიდნენ, შეგვამოწმეს, უთხარით მდგომარეობა, რომ უმუშევრები ვართ ყველანი სახლში, არა გვაქვს არანაირი შემოსავალი. იმ ხელა ქულად ჰქონდა დაწერილი, რომ არ ვიცი რა, ძალიან დიდი. არაფერი არა შემოსავალი. ერთ პენსიაზე ვართ და ეგ არის ჩვენი შემოსავალი. ეს დახმარება რო იყო ბავშვებისა და რაღაცა კიდე რაღაცა შეღავათი იყო. ეხლა საერთოდ არაფერი. ყველაფერი გვიჭირს. რა შემოსავალი მაქვს? არაფერი შემოსავალი არ საიდან არა მაქვს. თუ ფიქრობ, რომ უსამართლოდ მოგექცნენ, სოციალური დახმარება უსაფუძვლოდ მოგიხსნეს, ერთად ვიბრძოლოთ სამართლიანობისთვის. მოდი ობიექტივში, ან დაგვირეკე 577 58 99 98. ახლა ჩვენ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, როგორც მოგეხსენებათ, ირაკლი თედორაძე იმყოფება ახლა ობიექტივის სტუდიაში. ძალიან საინტერესოდ საუბრობთ, რა თქმა უნდა, ბატონო ირაკლი, ამიტომ მე მინდა ახალი წამოწეული თემა, რომელიც არსებობს რეალურად ჩვენს ქვეყანაში და ვფიქრობ, რომ ტკივნეულიც შეიძლება იყოს ერთის მხრივ მძღოლებისთვის, ან შეიძლება არც, ყოველ შემთხვევაში ხელისუფლება ამაზე არ ფიქრობს. სავალდებულო ავტოდაზღვევა, ეგ დათვალიერებაც, რომ აუცილებლად სავალდებულო გახდება, წინააღმდეგ შემთხვევაში გარკვეული სანქციები დაეკიცრებათ მძღოლებს და ბოლოს აუცილებლად სითი პარკის საკითხსაც უნდა შევეხოთ. ახლაც ვრცელდება, როგორც ვთქვით, ჩვენს აგენტოებზე ინფორმაცია. კახი კალაძეც ამბობს, რომ აუცილებლად მიყვებიან ამ საქმეს და გაარკვევენ, ანუ სასამართლომდე მივა ეს ყოველივე და გავიგებთ რეალურად რა მოხდება და რა გადაწყდება სითი პარკთან დაკავშირებით. როგორია თქვენი პოზიცია ამ დროისთვის? ჯერ დავიწყოთ სავალდებულო ავტოდაზღვევასთან დაკავშირებით. რამდენად საჭიროა ეს და რა უნდა ქნას მძღოლმა ჩვენ საუბრობდით ეთერს მიღმა რომ ფიზიკურად ჭირს თუნდაც საწვავით უზრუნველყო ავტომობილი, რომელიცაც ვთქვათ მოძრაობ ადამიანი და გჭირდება ელემენტარულად გადასაადგილებლად. არ აქვს მნიშვნელობა რა მარკის ავტომობილი იქნება ეს. გადასაადგილებლად გჭირდება ადამიანს. როგორია თქვენი პოზიცია ამ შემთხვევაში? რთულია ვისაუბრო, ახლა გამომევა რომ მე ადვოკატობა უნდა გაუწიო სახელმწიფოს, მაგრამ ჩემი შინაგანი, ვთქვათ, სამოქალაქოებრივი მრწამსიდან გამომდინარე მე ორივე რეფორმას ვეთანხმები, ოღონდ ეს უნდა ჩატარდეს ლიბერალური და ჰუმანური მეთოდებით. აუცილებელია ავტომობილისტის სამოქალაქო პასუხისმგებლობის დაზღვევა. ოღონდ იმ ფასებში, რომელსაც დღეს გვთავაზობენ სადაზღვევო კომპანიები, ეს იქნება ხელმიუწვდომელი და გამოიწვევს საზოგადოების დიდ ღელვარებას. არ დავასახელებ კომპანიას, რამოდენიმე კომპანიას თქვა დამიკავშირდა თავისი მარკეტინგული ხედვებიდან გამომდინარე და შემოთავაზეს როგორც რიგით მომხმარებელს
ამ დაზღვევის შეძენა. ზოგი კომპანიის ფასი ჩემთვის მისაღები იყო, მაგრამ მომსახურება იყო ეს თქვა ნაკლოვანი, ვერ ფარავდა იმ რისკებს, რომელიც შეიძლება ქონდეს ავტომობილისტს, როდესაც ის მართავს. ზოგიერთი საერთოდ არაადეკვატური და გამომდინარე იქიდან, რომ შეიძლება ჩემი მანქანა იყოს საშუალოზე მაღალად ღირებული, შემოთავაზეს ისეთი ფასი, რომელიც არის აბსურდული. და მაგას მირჩევნია დეპოზიტზე განვათავსო ბანკში რამოდენიმე 1000 ლარი და გადავინახო ზუსტად იმ შავი დღისთვის ვაითუ რომელიც მოვა. მოდით ესე ავიღოთ. დღესდღეობით მანქანის მართვა დაკავშირებულია და მანქანა არის მოზღვავებული საშიშროების წყარო. გამომდინარე იქიდან ჩვენ არც ერთი არ ვართ დაზღვეული ხვალ რაიმე ავტოსაგზაო შემთხვევისგან. სხვის მიმართ პასუხისმგებლობა აუცილებლად უნდა იყოს დაზღვეული. და აი ეს მინიმალური პაკეტი სადაზღვევო კომპანიებმა კარგად უნდა გაანალიზონ, რომ ეს არის მასობრივი პროდუქტი, ამას მოიხმარს აბსოლუტური უმრავლესობა ავტომობილისტების და ეს უნდა იყოს ხელმისაწვდომ ფასებში. რაც შეეხება მეორე საკითხს, რომელიც თქვენ ახსენეთ, ტექნოლოგიები. კი, ტექნოლოგიები, ამასაც მე ჩემი შინაგანი წამსით ვეთანხმები. ოღონ ესეც უნდა იყოს ლიბერალური მიდგომებით. ეს არ უნდა გადაიქცეს ვინმესთვის ბიზნესად. ოღონ ბიზნესად გულისხმობ არა მისი პოზიტიური გაგებით, არამედ ნეგატიური, ხო? ხალხის ჯიბიდან ვიღაცა არ უნდა გამდიდრდეს. ეს მართლა უნდა ემსახურებოდეს ეკოლოგიის გაუმჯობესებას, ეს მართლა უნდა ემსახურებოდეს ავტოსაგზაო, ესე ვთქვათ, უსაფრთხოებას და მოწესრიგებას, იმიტომ რომ დღესდღეობით თბილისში მოძრავი ავტომობილების უმრავლესობა ტექნიკურად გაუმართავია და ნახევარზე მეტი წარმოადგენს მოზღავებულზე, ესე ვთქვათ, კვადრატში აყვანილ საფრთხეს. კი ბატონო, გეთანხმებით ვთქვათ ტექნოლოგიების კუთხით, მაგრამ მაინტერესებს თქვენი პოზიცია სავალდებულო ავტოდაზღვევასთან დაკავშირებით, ანუ ისევ იგივე პასუხისმგებლობა არის სავალდებულო ხდება პასუხისმგებლობის დაზღვევა და არა ქონებრივი უფლების, მაგალითად თქვენივე ავტომობილის. თქვენ თუ ვინმეს მიაყენებთ ზიანს თქვენი ავტომობილით, აი ის ასანაზღაურებელი სამოქალაქო პასუხისმგებლობა უნდა იყოს დაზღვეული. ხო, ეს იქნება. აი მაგალითად წარმოიდგინეთ, ჩვენ შეიძლება მართავდეთ Mercedes S-კლას 2015 წლის, რომელიც ვიყიდეთ განვადებით და უცებ რატომღაც მოვდუნდით საჭესთან და მოვახდინეთ ავტოსაგზაო შემთხვევა დავეჯახეთ ქვეიც. ჩვენ შეიძლება ვერასდროს ვერ მოვახერხოთ მაქსიმალურად მოკლე ვადებში, იმიტომ რომ ჯანმრთელობასთან გვაქვს ურთიერთობა და დღეს კლინიკების ბიზნესია, თუ არ ჩაირიცხა თანხა, ესე ვთქვათ, ის არ განახორციელებს სერვისს, ჩვენ საათების განმავლობაში შეიძლება ვერ შევძლოთ 10000 ლარის მოზიდვა. გამომდინარე აქედან ეს მექანიზმი თითოეულ ჩვენთაგანს იცავს ამ ფინანსური სირთულისგან და სადაზღვევო კომპანია იმ წამსვე უმალვე ჩაურიცხავს დაზარალებულს თანხას, რომ მისი სიცოცხლე გადავარჩინოთ. ეს აუცილებელია, ეს ყველგან ხორციელდება, მაგრამ არ უნდა იყოს სავალდებულო მაგალითად. მაგრამ ჩვენ ყოველთვიური გადასახადი რა თქმა უნდა რომ გვექნება, ხო? მე არ დავასახელებ კომპანიას სპეციალურად, მაგრამ ერთ-ერთმა კომპანიამ ეს ტიპის დაზღვევა 10000 ლარის ოდენობით ანაზღაურების ლიმიტით შემომთავაზა წელიწადში 72 ლარად. ნუ ეხლა ერთ-ერთმა კომპანიამ, ეს არ არის ცნობილი კომპანია ბაზარზე, მათ აღნიშნეს, რომ ესე ვთქვათ, ისინი ახლები არიან ამ სფეროში, 72 ლარი რო გავყოთ 12 თვეზე, 7 ლარიც არ გამოდის, გამოდიოთ თვეში 7 ლარი თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა გქონდეს, რომ ეს მოზღავებული საშიშროების და საფრთხის ავტომობილი თავიდან ავიცილოთ. კი, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესოა გეთანხმებით ამ პოზიციაშიც. თბილისის მერია სიტი პარკის წინააღმდეგ სამართლებრივ დავას სასამართლოში აპირებს. ამ გაცხადებას კახი კალაძეს როდესაც დაუსვა ჟურნალისტმა შეკითხვა, სწორედ ასეთი პასუხი ჰქონდა, რომ აუცილებლად დავა სასამართლოში იქნება და გადაწყდება რაიმე საკეთილ დღე. როგორია თქვენი დამოკიდებულება სიტი პარკთან დაკავშირებით და ზოგადად ეს კახი კალაძის შემართება, რომელიც შეუდგება შაბათიდან დაკისრებულ სიტი პარკის ირგვლივ ძალიან ბევრი ჭრილოვანი ბიზნესი ტრიალებს, ოპერატიულად კი მუშაობენ ის დაქირავებული პირები, ვინც წერენ ჯარიმებს. რა თქმა უნდა, არა, ეს ამ ბიზნესს არ გულისხმობს ეს თვითონ სიტი პარკის თანამშრომლები, მე გულისხმობს ესე ვთქვათ პარკირების კეთილმომწყობებს და მათი დასაქმების ესე ვთქვათ ჭრილოვან სქემებს, რომელზეც ბევრმა ჟურნალისტმა დამოუკიდებელი გამოძიება ჩაატარა YouTube-ში ეს მასალები დევს, აუთენტურობაში თუ ვინმე ეჭვი ეპარება, შეიძლება თვითონვე შეამოწმოს. ჩემთვისაც ეს ნათელია, როდესაც დააკვირდებით თუ როგორ ესე ვთქვათ არის ორგანიზებული. რაც შეეხება მეორეს, წინა მთავრობამ
აი ესევე ქაოტურად მიიღო ეს კანონპროექტი და City Parks არ ჩაუდო საინვესტიციო ვალდებულებად კეთილმოწყობა პარკირებების და ასე შემდეგ. ხო, ქალაქის საპარკინგო ადგილების განვითარება, მშენებლობა თუ სხვა დანარჩენი. თუ ეს მთავრობა შეძლებს City Park-ის პრობლემის მოგვარებას და სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას, ნუ მე წინასწარ არ გავაკეთებ ესე ვთქვათ შეფასებებს, საინტერესო იქნება თვითონ кейსი შემდგომ როდესაც ის გასაჯაროვდება, შევისწავლოთ და მივუძღვათ კი ბატონო გადაცემა, მაგრამ დღესდღეობით ხელშეკრულებაში City Parks ეს ვალდებულება არ ედო, გამომდინარე აქედან იმ ვალდებულებაზე ჩვენ ვერ მივედავებით, რაც მას არ უკისრია. ჩვენ შეიძლება ესე ვთქვათ მოვახდინოთ ამ მიწების ექსპროპრიაცია, ნაციონალიზაცია, ისევ და თავიდან გამოვაცხადოთ ტენდერი, მაგრამ სასამართლო ალბათ იდავებს უკვე იმ კომპენსაციის ოდენობაზე თუ რაც ჩადებულია ჯარიმის სახით. მეორე მომენტია, რამდენად შეეძლო მაგალითად ქვეყანაში მეცენატებს სახელმწიფოსთვის შეეწირათ თანხა, რათა City Park-ისთვის ეს საჯარიმო ვალდებულება დაეფარათ და გამოეცხადებიათ ახალი მაღალი სამართლებრივი ტექნიკით, სახელმწიფოებრივი მიდგომებით, ხალხის ინტერესებით გათვალისწინებული, დახუნზული ხელშეკრულება. და თქვენი პოზიცია ასევე საინტერესოა City Park-თან დაკავშირებით, ეს კონკრეტული მართლებით მივიდივარ, გამოწერილი ჯარიმა, რომელსაც საქარე მინაში ტოვებენ. ჩვენ საპატრულო პოლიციამ, ესე ვთქვათ, და შინაგან საქმეთა სამინისტრომ მიიღო ახალი წესები, თუ როგორ გვარდება ჯარიმები. ეს მგონი ვიდეო ჯარიმებს ეხება მხოლოდ. კი ბატონო, ვიდეო ჯარიმებს ეხება, დღესდღეობით ალბათ City Park-ი და შინაგან საქმეთა სამინისტრო ერთობლივად კამერებს გამოიყენებენ, იმიტომ რომ პარკირების დროს, ესე ვთქვათ, პატრულის მიდგომა როგორი არის, ხო, თუ ჩვენი ავტომობილი არ აფერხებს მოძრაობას, ის არ ექვემდებარება ტრანსპორტირებას, უბრალოდ ჯარიმა იწერება. თუ შეაფერხა მან მოძრაობა, ეს არის 200 ლარიანი ჯარიმა პლუს გადაყვანა. ავტომობილის. კი, საჯარიმო პარკირებაზე. გამომდინარე აქედან City Park-ის ჯარიმები, რომელიც საქარე მინაზე გვარდება. ორი მიდგომა შეიძლება ავიღოთ, თუ ჩვენ ვართ მაღალ განვითარებული საზოგადოება, City Park-ის საიტი ხელმისაწვდომია როგორც მობილური აპლიკაციების მეშვეობით, ისე პერსონალური კომპიუტერის მეშვეობით. ჩვენ შეგვიძლია შევიდეთ, შევიყვანოთ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ნომერი და ვნახოთ გვერიცხება თუ არა რაიმე ჯარიმა. ეს არის მაღალი სამართლებრივი შეგნება. თუ ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ჩვენი მოქალაქეები არიან მაღალი სამართლებრივი შეგნების რისი მე არ მჯერა, მაშინ ესეთი მიდგომა უნდა. თუ არა და City Park-ის ჯარიმა უნდა მოდიოდეს სახლში. მაგრამ აი ზუსტად შინაგან საქმეთა სამინისტრო რატომ მოვიყვანე, ხო? მათმა პრაქტიკამ აჩვენა, რომ სახლში არ იბარებენ ამ ჯარიმებს, არ ხვდებიან მაგალითად და არ ეთვლება ჩაბარებულად ჯარიმა ფიზიკურ პირს. გამომდინარე აქედან ფერხდება აღსრულება. შეიძლება City Park-მაც მიიღოს იგივე დებულება, მას ამის უფლება ექნება, რომ ის დაუშვათ მაგრამ შეიძლება იყოს ხანდაზმულობის შემთხვევა აქ, ხო? ხანდაზმულობა შეს მაგალითზე აღარ არის, პირიქით, თუ თქვენ იხდით პირველ 10 დღეში, მე მგონი 20%-ით ნაკლებს იხდით, თუ ერთი თვის განმავლობაში 10 დღიდან ერთი თვის განმავლობაში ჩვეულებრივად ისნახა, ხოლო თუ თქვენ გადააცილებთ 30 დღიან ვადას, უკვე საჯარიმო სანქციები არის საკმაოდ დიდი. შეიძლება City Park-მაც მიიღოს ეგეთივე, ზუსტად გადმოაკოპიროს შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალებულება და ისე როგორც არის. ზოგადად პარკირების ჯარიმები ყველა ევროპულ ქვეყანაში, სადაც მე მიცხოვრია, არის მცირედი და ზოგადად თითოეული კომპანია, რომელიც არის ამ სფეროში დასაქმებული, მას აქვს თავისი საპარკინგო ადგილები და ეს შეიძლება იყოს, ვთქვათ, 15 და 20 სართულიანი ვერტიკალური პარკირების მოწყობის შენობები. მე თუ მკითხავთ, საერთოდ არ უნდა არსებობდეს City Park-ი, იმიტომ რომ ძალიან დიდ დაბრკოლებას უქმნის საზოგადოებას, მოქალაქეებს, განსაკუთრებით მძღოლებს, თუ გავითვალისწინებთ იმას, ბატონო ირაკლი, გეღიმებათ, მაგრამ ეს რეალობაა. ნამდვილად, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ დედაქალაქში ფიზიკურად არ არის, აი ძალიან როგორ თქვა, ნაკლებია პარკირება, რომ გაწიო ავტომობილი. City Park-ისთვის უნდა ჩაედოთ აუცილებლად საინვესტიციო მოთხოვნაში, როდესაც ხელშეკრულება დაუდეს ვერტიკალური საპარკინგო ადგილების შენობების მშენებლობის. ახლა მაგალითად, ჩვენი ოფისი სადაც არის, ქაშვეთის მიმდებარედ კოლბურებაზე, მოგეხსენებათ, რამდენად არის, თქვა, სამუშაოებს, გარკვეულ სამუშაოებს ასრულებენ. თითქმის ყოველ დღე City Park-ის ჯარიმა ზუსტად ვიცი რომ საქარე მინაზე უნდა დამიხდეს, იმიტომ რომ წარმოუდგენელია სადმე ავტომობილი გააჩერა. იძულებული ვართ რომ ზოგადად რა არის, იცით, ჩვენი ქვეყანა ვერ გადმოიღებს რომელიმე კანონპროექტს აი ესე გლუვად და ადაპტირების გარეშე. ჩვენი ქალაქი სავსე არის კულტურული ძეგლებით, მემკვიდრეობით და
რუსთაველი ქაშვეთის მიმდებარე ტერიტორია ხო სოლოლაკი, ლესელიძე ეს არის კულტურული ცენტრები სადაც რთული არის მანქანების განთავსება ხო მაგრამ ამავდროულად არის ტურისტული ობიექტები ამიტომ როდესაც ჩვენ ვხედავთ რომ უნდა აშენდეს რაიმე guest house-ი პატარა სასტუმრო აუცილებელი უნდა იყოს თუნდაც მიწისქვეშა პარკირების ან რამდენი განსათავსებელი ოთახი აქვს იმდენი საპარკინგე ავტომობილის ქონა ეს უნდა ჩაიდოს აუცილებლად სამშენებლო მოთხოვნებში არა აქვს თუმცა ჩვენ შეგვიძლია ავაშენოთ 30 სართულიანი სასტუმრო მაგრამ არ ქონდეს ერთი ავტომობილის პარკირების საშუალება ეს ხო ქალაქს უქმნის პრობლემებს. ეს ურბანული განვითარება და პოლიტიკა უნდა შეიმუშაოს მერიამ, უნდა შეიმუშაოს ის თქვა სფეროში მოქმედმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა და უნდა შევჯერდეთ ამას. როდესაც აი დავუშვათ ქართული მენტალიტეტი მინდა კიდევ ახსენო არაცუდი გაგებით ხო ჩვენ ხშირად 20 მეტრიც კი არ გვინდა გავიაროთ სამსახურამდე რომ მანქანა დავაყენოთ ცოტა მოშორებით. ყველას უნდა დააყენოს სადარბაზოს წინ სამსახურის ფანჯრების ქვეშ. ამ კულტურიდან უნდა გამოვიდეთ. დღეს მანქანა არ არის რაიმე ესე ვთქვათ, უნდა გამოვიყენო სლენგი, ხო, მარიაჟის საშუალება აღარ არის მანქანა. რომ აი ვაჩვენოთ, რომ როგორი კარგი მანქანით ან ცუდი მანქანით მოვედით. დღეს ევროპული ქვეყნების ლიდერებიც კი ველო ტრანსპორტზე გადავიდნენ, ფეხით მოძრაობდნენ, ეს არის ჯანმრთელობა. ეხლა როდესაც ვიცით ჩვენ რომ უნდა წავიდეთ ლესელიძეზე და მეორე პრობლემა ხო სიტი პარკში შესაძლოა ოჯახით გადაადგილდები ამ შემთხვევაში ველოტრანსპორტზე სხვა აი ზუსტად მანდ მივდივარ რომ დღეს ჩვენ რატო გვაქვს პრობლემა ლესელიძეზე ხო აი ეს ტურისტული კომპანიები რომელსაც ფლობენ უცხოელი მოქალაქეების და ჩვენებიც 20-30 ავტომობილი შეუძლია განათავსონ ამ სიტი პარკის პარკირებაზე და იყენებენ ბიზნესის საწარმოებლად ნაციონალურ მიწას რომელიც ყველასთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი როგორი არის, როდესაც თქვენ ჩაივლით დაუშვათ, გინდათ გააჩეროთ სადღაც ჩარდენის მიმდებარედ ან ლესელიძეზე მოილოცოთ ეკლესია და 15 რაღაც ტრეველის მანქანა დგას, 15 რაღაც ქარრენტი დგას და ესენი ამით აკეთებენ ფულს. და მე ვიტანჯები, იმიტომ რომ მე 20% პლუს ახლა საპენსიო რეფორმიდან 24%-ს ვიხდი, საკმარისია ოდნავ შევაყოვნა მოძრაობა, პატრული წამადგება 200 ლარიანს დამიწერს, ამეშლება ნერვები, აღარც იმ ეკლესიაში შევალ, აღარც იმ ტურისტს დავხარჯავ და პირდაპირ ბიზნესი მიცხადებს, რომ აღარ აინტერესებს იმას ქართველი მომხმარებელი და უფულო დღეს ძალიან ბევრ კაფე-ბარში თუ ტურისტულ ეს თქვა ობიექტზე ისეთი გადასახადია სადეპოზიტო ან წინსწრებით, რომ საერთოდ უკვე აღარც გინდა რომ გაიხედო იმ ხარეს. ძალიან სწორად მსჯელობთ და ძალიან საინტერესოდ ნამდვილად მაყურებელი გვერდავს უკაცრავად რომ გავოდინეთ მოგისალმებით პირდაპირ ეთერში ხართ. თელონ შტობს. გამესალმე თქვენ სტუმარს. ერთი შეკითხვა გვაქვს რა, ესეთი სიტუაცია. ჩვენ არის პატარა ორგანიზაცია და გვაქვს ორი მანქანა. არის უკვე 95 წლის ეს მანქანები ბურწპილოც თქვა არის გადასაყრელი მაგრამ დღეს ეს მანქანები ჩვენ გვაძლევს საშუალებას და თავი შევინახოთ ნუ გადავაადგილდებით და ამ მანქანებით პულს ვაკეთებთ კი ბატონო რა თქმა უნდა ამაზე ორი აზრი არ არის რომ ტექდათვალიერების შემდეგ ეს მანქანები იქნება გადასაყრელი მაგრამ ჩვენ მეორე კითხვასაც გავსეთ პასუხი ჩვენ ზუსტ უკან ჩვენი ოჯახებია და რა გავაკეთოთ რითი შევინახოთ ჩვენი ოჯახები იმიტომ რომ ერთი რაღაცა თქვენ კი იტყვით რომ მე ჩემი საქმე გავაკეთე და დანარჩენი სახელმწიფო მიზრუნოს და ეს მეორე კითხვაც გასაცემია რომ ეს ხალხი ვინც უმანქანოდ რჩება და ამ მანქანები თავს ინახავენ რა გააკეთონ იმის უკან შვილებია ოჯახებია კი ორივე საქმეა მოსაგვარად ანუ ორი კითხვას ერთდროულად უნდა გაიცეს პასუხი პირველი რომ ეს ძველი მანქანები უნდა გადაიყაროს და აი იმ ხალხს ვინც მანქანით თავს ინახავს რა ქნა აი ეს მეორე კითხვაზე ვინ გააცეს პასუხს მადლობა გაგცემთ პასუხს აქ ძალიან მარტივია თქვენ რაც დასვით კითხვა და არ არის ესეთი რადიკალური მიდგომები ამ რეფორმაში რომელიც შემოვა 2018 წლიდან იქ იქნება დათვალიერება უბრალოდ სანათები უნდა გქონდეთ მოწესრიგებული საბურავები და სავალი ნაწილი ვიზუალურ მხარეზე ჯერ არ არის ეს დაუშვათ და ეგ ჟანგის ნაწილები გამოდის თუ არა ამაზე ჯერ არ არის არა, წლოვანებაზეც არ არის შეზღუდვა, თბილისში შეუძლია იმოძრავოს ნებისმიერ ავტომობილს, რომელიც დააკმაყოფილებს მინიმალურ, მოკლედ ჩვენ არ მიგვიღია საფრანგეთის მოდელი, როდესაც 2001 წელზე ქვევით მანქანები პარიზში ვეღარ შედიან. ჩვენ ჯერ ამაზე არ გვაქვს საუბარი. აქ არის საუბარი, უბრალოდ მანქანა იყოს უსაფრთხო მოძრაობისთვის. თუმცა ამათგან ყველაფერი მოსაუბრებელია შეიძლება არა ეს შემდგომი ეტაპი არის ამაზე აცხადებენ ახლა მე მაპატიეთ მაგრამ თქვენ თუ ამ ორ ავტომობილს იყენებთ ბიზნეს მიდგომებისთვის გასაგებია ამორტიზებულია ბუღალტრულად
ნებისმიერი ბიზნესი ოჯახს არჩევს, უბრალოდ ვიღაცას მადა აქვს წიწიბურა და სოსისი, ვიღაცას მადა აქვს წითელი ხიზილალა და კარაქი, ხო? ეს ხა ისეთი შედარებითია. ყველა ოჯახს ვარჩევთ, მაგრამ რაღაცნაირად უნდა შეძლოთ, რომ ეს მანქანები თუნდაც უსაფრთხო იყოს იმ ძღოლისთვის, რომელსაც თქვენ ასაქმებთ. წარმოგიდგენიათ, თქვენი მძღოლი მაგალითად მიდის სადმე მიაქვს შეკვეთა ობიექტზე და მანქანა შვაზე გაიშალოს და ის გარდაიცვალოს. იმის ოჯახს ვიღან არჩევს, ამაზე არ დაფიქრებულ ხართ? ან თქვენ, როდესაც გაუმართავი მანქანით მოძრაობთ, რომელიც სახიფათოა, ხო, მაგალითად, არ აქვს სამუხრუჭე სისტემა, აი დღეს მანკიერი პრაქტიკა ათლარად რაღაცნაირად ასხამენ სამუხრუჭე ხუნდებს, რომელიც საერთოდ არ იკავებს, ესე ვთქვათ, მანქანას მოხუჭის დროს. თქვენ ვფიქრობთ, რომ ამ ყველაფერზე უფრო სახელმწიფომ უნდა იფიქროს, თუ შემოიღებს იმ კანონს, რომ უნდა იკრძალოს, თქვათ, წლოვანების მიხედვით მანქანები ჯერ არ გძალავს სახელმწიფო, მაგრამ დაუშვათ და ასე. არ უნდა იფიქროს სახელმწიფო, იმიტომ რომ თუ მე მანქანას ვიყენებ ბიზნესისთვის ან ტაქსით ვარ დაკავებული, მე ვაპატიეთ, მაგრამ 20-30 ლარი ღირს ხუნდები და ასევე ნორმალური საბურავი შეიძლება 120 ლარად ვიყიდოთ ნახმარებში, რომელიც გვეყოფა 2 სეზონი. თუ მე ჩემ თავს ვაძლევ იმის უფლებას, 30 ლარი არ ღირს. კი, 30 ლარი ღირს, აი Opel Vectra-ები და ესე ვთქვათ, Mercedes-ი C-კლასი და ჩვენ რასაც გულისხმობთ, რომ მანქანას იყენებს. მეორადს რეკლამასავით გამო არსებობენ ესე ვთქვათ საწყობები, სადაც 20-35-40 ლარად შეგვიძლია თითო საბურავი ვიყიდოთ ისეთი, რომელიც ჩვენს უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. მოდით ახლა მეორენაირად დავაყენოთ. აი შორენა თქვენ ხართ დედა, ხო? დიახ. მოძრაობთ, სახში ბრუნდებით იყიდეთ რაღაც სანოვაგე და ადამიანი მოდის, რომელსაც ზამთარში არ აქვს საბურავები შეცვლილი მისი მანქანისთვის, მოუსრიალდა და იმსხვერპლა, ხო? თქვენ არა ვიღაც. აი იმ ბავშვმა როგორ გაიზარდოს უდედოთ, უმამოდ ან დაუზიანეს სხვა ადამიანს. ჩემ პასუხი გითხრათ რა არის, ისე სახელმწიფომ უნდა იფიქროს, რადგან შექმნას ეკონომიკური მდგომარეობა უფრო უკეთესი გაუმჯობესება. ამის საშუალება დღეს არის. სხვანაირად წამოვიწოთ, იმიტომ რომ დამოწმეთ არც ამ ცალკეულ პირს არ სიამოვნებს 95 წლის ავტომობილით მოძრაობა და არც იმ ამის საშუალება დღეს არის. ბორბლებით, რომელთაც იცით რა არის შორენა, მოდით ახლა თქვათ სახელმწიფოს დავაკნინებთ. დღეს ჩვენ სახელმწიფოში მართლა არა, ერთი წამით დავამთავრებ. ერთი წამით დღეს სახელმწიფო ესეთი დაკნინებული არის, კი ბატონო, მასობრივი უმუშევრობა არის, მაღალშემოსავლიანობა არ არის, მაგრამ როდესაც მე ვიცი რომ მართავ მოზღავებული საშიშროების საშუალებას, ხო? 30 ლარით და 40 ლარით დღეს ღირს მუშამ რო იმუშაოს ერთი დღე მშენებლობაზე. კეთილი ინებოს ნებისმიერმა ადამიანმა, ვისაც აქვს ამის საშუალება, 5 დღე წაიმუშაოს მუშა და მის ავტომობილს მინიმალური უსაფრთხოება უზრუნველყოს, რომ ვიღაცა ადამიანი არ დააზიანოს. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ახლა თქვენ თუ ავტომობილს მართავთ, საწვავს ასხამთ შიგნით, გასასხამთ შიგნით, რეცხავთ, არ გარეცხოთ რამოდენიმეჯერ ავტომობილი და თქვენით გარეცხოთ და საბურავი დავაგოთ. ესე უხსუდი ნათქვამია მუშად მუშაობა, მაგრამ ასე მარტივია, რომ 5 დღე მუშა წაიმუშაო და ბაზრობაზე გასულ ხარ? კი, გავსულ ვარ და მუშაობენ. კი, და ჩემი სტუდენტები ძალიან ბევრი არიან უმაგრესი იურისტები, მისი საბაკალავრო ესე ვთქვათ და კარგი ეკონომისტები ბაკალავრის დონეზე და საღამოობით ისინი მუშაობენ ნახევარგანაკვეთზე, ან მუშად, ან რაღაც სხვა, რომ თავისი თავი ირჩინონ, მიმტანად. არ არის სირცხვილი დღეს მუშაობა და ზოგი ძალიან ბევრი მუშაობს ავტოსამრეცხაოში. თქვენ წარმოიდგინეთ და თავის თავს უზრუნველყოფს და იმ მის ავტომობილს საბურავს და სანათირო კონდეს ღამეში რომ ფარებ ჩაქრობილმა არ იმოძრაოს, ამას უზრუნველყოფს. ეს რა თქმა უნდა საავარიო სიტუაციას ნამდვილად ქმნის. ღამით ავტომობილი მოძრაობა და არ არის თქვა კი ბატონო, არ აქვს საბურავი, არ აქვს სამუხრუჭე ხუნდი. თქვენ წარმოიდგინეთ 100 კმ/სთ სიჩქარით რომ მოძრაობდა 60 მეტრი გჭირდებათ სრული გაჩერებისთვის. კარგი ხუნდებით, ხარისხიანი ხუნდებით. და როდესაც არა გაქვთ ეს ხუნდები, გჭირდებათ 100, აი, რამდენი სიცოცხლე იწირება. სტატისტიკას გადავხედოთ, ხო? დღეს საგზაო უსაფრთხოება არის 0-ზე. ათასობით ადამიანი იღუპება წელიწადში, ავარიებს აღარ გულისხმობ, ეს მხოლოდ იმიტომ, რომ ავტომობილები არის გაუმართავი. სახელმწიფოს არ უთქვია, რომ თქვენ ახლა აუცილებლად მოგიწევთ ევროსტანდარტების და ეს სავალი ნაწილი საბურავების სანათები, პირველი ეტაპი. 5 ლარი ღირს ნატურა, რომელიც ანათებს, ხო? ბევრს სამუხრუჭე უკანა წითელი ნატურები წარმოადგენს, 50 თეთრიანი ნატურებს არ დგამს ხალხი. 50, თუმცა სიგარეტში შეუძლია 4 ლარი გადაიხადოს. აი მე მაპატიეთ, მაგრამ ერთი თვე არ მოწიოთ სიგარეტი და ავტომობილის უსაფრთხოება ჩემთვის უზრუნველყავით და თქვენთვის.
მე ზოგადად არ მისმის ასეთი მძღოლის, იმიტომ რომ მე არ შემხვედრია სიმართლე გითხრათ. ყველა ფიქრობს რომ შუმახერია. მართლა ამბობ? კი. როგორ შეიძლება რომ თუნდაც შუმახერი გიწოდონ და ავტომობილზე არ ქონდეს ფარიანთებული ღამით, რა თქმა უნდა, ამ დროს ქვეითსაც აბნევ. მორექოლსაც რომელიც თქვათ მოპირდაპირ არ ვიცი, მოკლედ აი ძალიან კარგი მიდგომა გააკეთა სახელმწიფომ ფოსფორიანი გადასასვლელები, ხო? რა თქმა, ეს კარგია. ესე ვთქვათ, ამოვისუნთქე საბურთალოს ქუჩაზე მოძრაობდი ისე რომ პირველად გავიკეთე ყურსასმენები 7 წლის განმავლობაში, რომ ეს ვთქვათ, ვიცოდი რომ იქ ავტომობილი რომელიც მოდის ხედავს წითლად და თეთრად, რომ იქ ადამიანი უნდა გადადიოდეს. ისე ჩამიქროლა ავტომობილებმა თითქოს ეს გადასასვლელი საერთოდ არც იყო. მერე ამბობენ რომ სახელმწიფო ჭკვიანი კამერებით ცდილობს აკონტროლოს საზოგადოება. უნდა აკონტროლოს, რა თქმა უნდა, ეს არის უსაფრთხოება. რატომ თქვენ აძლევთ თქვენ თავს უფლებას რომ იმოძრაოთ გაუმართავი ავტომობილი და შემოქმნათ ჩემს სიცოცხლეს უფლება და მე არა მაქვს უფლება მოვითხოვო სახელმწიფოსგან რომ თქვენ დაგავალოთ აი ეს 120 ლარის საბურავები და 1000 ლარიანი ნათურები დააგოთ თქვენ მანქანაზე რომ მე დაგინახოთ რომ თქვენ მოძრაობთ. და თუ მე ვერ დაგინახავთ თქვენ საშუალება გქონდეთ რომ დროულად დაამოხვიჭოთ. დიახ, და 3000-მდე ვიდეო კამერა, რომელიც დაკრძალულია კამერა, რომელიც დამონტაჟებულია საქართველოს მასშტაბით. ძალიან კარგი. რაც მაღალი იქნება ჯარიმები, აი ამ მე ვარ რადიკალი ამ მიდგომით და სახელმწიფოს 100%-იან ხარდაჭერას უცხადებ, რაც მეტი იქნება ჯარიმები ავტომობილისტებისთვის, დამრღვევებისთვის, რომლებიც უგულოყოფენ გადასასვლელ ნიშანს, წითელ შუქნიშნის ნიშანს, ესე ვთქვათ, ორმაგ ღერძულა ხაზს, ჩვეულებრივ ღერძულა ხაზს და ცდილობენ ესე ვთქვათ, ჩაგიჭრან შენზე მაგარი მძღოლი აღმოჩნდნენ, ესე ვთქვათ, აჩქარება და უცებ დამუხრუჭება, გზის მოჭრა. აი, ესეთი მძღოლებისთვის უნდა იყოს სანქციები და მათ უნდა წაერთოთ ესე ვთქვათ, მართვის მოწმობები. აი, შემდგომ უკვე თითოეული ჩვენთაგანი 10 ჯერ დაფიქრდება, უღირს თუ არა დაარღვიოს მოძრაობის წესი და იქნება უკეთესი ყოფილიყო Facebook-იდან 5 წუთით ადრე ესე ვთქვათ, ლოგაუთი გაეკეთებია და 5 წუთით ადრე გამოსულიყო სახლიდან. კეთილი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ის როგორც მართალია ეს ჩვენი საკითხი, რომელიც გვინდა და მე მოგვეხილა. შემდეგი პარასკევი გვაქვს კიდე და. ვეღარ შევძელით რომ განგვეხილა, მაგრამ არა უშავს წინ პარასკევია რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა და ისევ ერთი კვირის შემდეგ, ამიტომ მე საკითხები შემდგომ განვიხილოთ. მაყურებელს მოვახსენოთ კიდევ ერთხელ რომ ირაკლი თედორაძე სტუმრობდა ობიექტივის ილას და გულდენთ რამოდენიმე წუთში. ახალი სტუმრები შემოგვერთდებიან ირაკლის სტუმარს არ ვუწოდებ ამ შემთხვევაში და ნახვამდის დროებით.